დღევანდელი თემა რეტროგრადი ლომში, რომელიც დაიწყო 18 ივლისიდან და გრძელდება 11 აგვისტოს ჩათვლით. პოსტპერიოდი გაგრძელდება 25 აგვისტომდე. მოიმატებს მგრძნობელობა ჩვენში, ზოგადად რეტროგრადს რაც ახასიათებს, მოიმატებს დრამის ალბათობა ურთიერთობებში, ეგო იზრდება ამ დროს და ჩვენი რაღაცა თვითშეფასების პრობლემები შეიძლება გქონდეს. აი ეგოებს შორის ჯახი, იქნება ეს მეგობრულ თუ პარტნიორულ ურთიერთობებში, რისთვისაც უნდა ვიყოთ მზად. ღრმა თვითრეფლექსიას უნდა დავუთმოთ ეს პერიოდი, რომ არ მივიღოთ სწრაფი, სპონტანური გადაწყვეტილებები აი ამ დროის ჭრილში. მოდით ვნახოთ, რა იქნება გასათვალისწინებელი აი ამ რეტროგრადის დროს, რას გვირჩევს ცალკე ტარო. ძალიან საინტერესო კომბინაციები მაქვს აქ. არ იჩქაროთ პირველ რიგში გადაწყვეტილებების მიღება, იმიტომ რომ თუ რაღაცაზე ორჭოფობთ, ან ბოლომდე არ ხართ ჩამოყალიბებული, სჯობს რომ აი აქ გაჩერდეთ. არ მიიღოთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ძალიან მოკლე დროში, კარგად დაფიქრდით. კარგად დაფიქრდით. იცით რა, ნუ შეიტანთ საკუთარ შესაძლებლობებში ეჭვს, არამედ შეხედეთ საკუთარ თავს რაციონალურად, გაუსწორეთ თვალი ფაქტებს, რეალობას. გამოიყენეთ თქვენი მგრძნობელობა, მგრძნობიარე მხარე, ემოციები, თვითრეფლექსიისთვის. ასევე გვერდში გყავდეთ თქვენთვის ახლო ადამიანები, ის ადამიანები, ვისაც ენდობით, ვისთანაც ემოციურად თავს დაცულად გრძნობთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი და ეს კავშირები ჩვენ გვაძლიერებს, ადამიანები ვართ და ადამიანებს გვჭირდება ადამიანები. ასე რომ ესეც გაითვალისწინეთ, რომ თქვენ სანაცნობო წრესთან სოციალიზაცია და არა მარტო სანაცნობო წრესთან, ზოგადად გარემოსთან კონტაქტი თქვენთვის არ იქნება ურიგო. ნუ აიძულებთ საკუთარ თავს, რომ თქვენი ემოციები და შეგრძნებები დადრგუნოთ. არამედ მიიღეთ ყველა ემოცია და მიეცით ამას რაღაცა ფართო გასაქანი, მიმართულება. დასვით საკუთარ თავთან შეკითხვები, არ გადაეშვათ უიმედო მდგომარეობაში და არ იფიქროთ, რომ არაფრის შეცვლა არ შეგიძლიათ, ყველაფრის შეცვლა შეგიძლიათ. მოუფრთხილდით საკუთარ თავს. ნახეთ როგორი რაღაც არის. თუ საჭიროა, გაეშვით ყველას და ყველაფერს. თქვენ საჭიროებებს მოარგეთ ყველაფერი, მოკლედ რა. თუ გჭირდებათ ამოსვლა და პაუზა, ოკეი, ეცით საკუთარი თავი და მოუფრთხილდით საკუთარ თავს. იზრუნეთ საკუთარ თავს. ვიკვებოთ კარგად, ჯანსაღად, გამოვიყურებოდეთ ლამაზად. რავი, ჩავიცვათ ლამაზი ტანის სამოსი. საკუთარ თავზე ზრუნვის დროა, ყველაფერი შეგიძლიათ.